2019 წლის 20 ივნისი ახალგაზრდებისთვის და ახალგაზრდული მოძრაობებისთვის იყო გარდამტეხი თავისუფლების ნაკლებობის საბოლოო გასააზრებლად და მისთვის ბრძოლის დასაწყებად. ჩვენ გვახსოვს, რომ წინა საუკუნის ბოლოსკენ, როდესაც ჩვენ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა, ახალგაზრდულ მოძრაობებში, რა თქმა უნდა, იყო ძლიერად ანტიოკუპაციური განწყობები, მაგრამ ინდივიდუალისტური თავისუფლება თითქოს ჩაკარგული იყო მასის ფასეულობებში, რაც არის ალბათ ძირითადი განსხვავება დღევანდელ და მაშინდელ ახალგაზრდულ მოძრაობებს შორის, რაც რა თქმა უნდა არსებითად ცხადი საკითხია მომავალი დემოკრატიული განვითარებისთვის და ღია საზოგადოების ჩამოსაყალიბებლად. აქვე არ შეიძლება არ გავიხსენოთ ვარდების რევოლუციის როლი ამ კუთხით, როდესაც დამკვიდრა დემოკრატიული ღირებულებები, განათლების და სხვა დარგების რეფორმირებით. მოკლედ ჩვენ გვყავს ახალი თაობა, ერთის მხრივ, რომელსაც აქვს ინდივიდუალური თავისუფლება მაღალ დონეზე, ხოლო მეორეს მხრივ ერთგულია სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისთვის. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ყველაზე ბედნიერი წლები არის წინ. ეს არის გადაცემა რეალობა და მე მისი წამყვანი ლევან თორია გახლავთ. მოკლედ დღეს ჩვენ ვსაუბრობთ სამოქალაქო მოძრაობებზე, ახალგაზრდულ მოძრაობებზე, რომლებიც ძალიან გააქტიურდა 2019 წლის 20 ივნისის შემდგომ, როდესაც ხმოვანმა ხელისუფლებამ სასტიკი მეთოდებით დაარბია ახალგაზრდების აქცია, ანტიოკუპაციური აქცია და ამ თემაზე სასაუბროდ დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან NLA-ის დამფუძნებელი ქალბატონი ქრისტინა პუშოვ, ასევე ზუგდიდის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ამავე არასამთავრობო ორგანიზაციაში კარლო მაკაცარია და ჩვენი სტუმარი ასევე NLA-ის წევრი ლიზი სიხარულიძე, დიდი მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. პირველი შეკითხვით მე მინდა მივმართო ქრისტინას. Hello Christina, thank you for being with us. This is your second visit here. I really appreciate it. I know that your NGO is getting bigger and bigger around Georgia. Today you have opened the local office here in Zugdidi, and as far as I know, you have big plans to support young people. To encourage young people to be participated in politics. So first of all, tell us about opening a local office here. What's your plans in Zugdidi? Well, first of all, thank you for having me back on the show. I think the last time we talked about 6 weeks ago, we had no offices in Georgia. Now we have 8 throughout the country, and highest number is in San Miguelo. I'm very proud of this because historically San Miguelo has been a very active region with very engaged citizens, and I think we see the same with the new generation. And so today we officially opened the office in Zugdidi, and to be honest, the plans for regional offices and local offices do not come from me. It comes from the local students and young people leading that office, because New Leaders Initiative, to me, it's about young people taking initiative to solve the problems that they identify in their communities and their towns and their country. And I'm just here to support, whether they need support with publicity, with connections in international community or somewhere else, or whether they need financial support resources, anything like this that they need to complete their projects that are in line with NLI's vision. მოგესალმები, კარლო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მონაწილეობ გადაცემაში. რა არის ესე იგი შენი მიზნები და ამოცანები ამ ორგანიზაციის ეგიდით და რას ისახავთ მიზნად ზოგადად ზუგდიდში ახალგაზრდების პოლიტიკაში ჩართულობით, სხვა თემები დაინტერესების კუთხით და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ დღეს გავხსენით არასამთავრობო ორგანიზაცია, ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციის ახალი ლიდერების ინიციატივა, ზუგდიდის ფილიალი, რომელიც ძირითადად მიზნად ისახავს ახალგაზრდების, სტუდენტების გააქტიურებას და მათ ჩართვას სოციალურ საკითხებში, როგორც ქალაქის, ასევე რეგიონის სოციალურ საკითხებთან მიმართებაში. ვგეგმავთ სხვადასხვა სოციალურ აქტივობებს, ვგეგმავთ შეხვედრებს მათთან, ძირითადად საჯარო ლექციების სახის იქნება ეს შეხვედრები. მონაწილეობას მიიღებენ სხვა მოწვეული სტუმრები, ლექტორები, სხვა თემებზე სასაუბროდ. ძირითადად ესენი იქნებიან სპეციალისტები სხვა სფეროში, სფეროს სხვადასხვა სამოიჭრება იმედია. გეგმავთ შეხვედრებს ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან, ამ შეხვედრების ძირითადად იქნება საჯარო ლექციების ხასიათი. როგორც მონაწილეობას მიიღებენ სხვა სპეციალისტები, რომლებიც საქმეობრივად შეხვედრა უნივერსიტეტში, თქვენს ოფისში თუ სად?
სად გეგმავთ ამას? ჩვენ გეგმავთ რა ფორმით იქნება შეხვედრა? ჩვენ ქონდა დაგეგმილი მესხიას უნივერსიტეტში შეხვედრა, თუმცა რაღაც ცნობილი მიზეზების გამო ვირუსის გამო? დიახ, ვირუსის გამო დროებით გადაიდო ეს ღონისძიება. გეგმავთ უბრალოდ შეხვედრებს, ღია საჯარო შეხვედრებს ნებისმიერ მოქალაქესთან, ნებისმიერ ზუგდიდელთან, რა ვიცი, ახალგაზრდა იქნება ეს თუ სხვა კონკრეტულად რა თემებზე ისაუბრებით? რა არის თქვენ საინტერესო თემები? ძირითადად თემები შეეხება ალბათ პირველი ეტაპისთვის თემები იქნება ოკუპაცია, სხვა სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზე გვექნება შეხვედრები და ასევე ზუგდიდისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ქალაქის განვითარებას რაც შეეხება და ახალგაზრდების მეტ გააქტიურებას, იგულისხმება ამ გააქტიურებაში უფრო ჩართულობა სხვა სოციალურ საკითხებში, რაც ქალაქის ცხოვრებას რაც ეხება, ანუ მოგეხსენება ზუგდიდში ძალიან ცოტა რამე არსებობს ზოგადად რითიც შეუძლია ახალგაზრდას თავი შეიქციოს თუ ნებისმიერი კუთხით, თუ საგანმანათლებლო კუთხით, აგრეთვე კარტობის კინოზე, მაგალითად არის საუბარი რაღაც კინოს აღდგენა უნდა მოხდეს რაიმე ფორმით. ძირითადად ამ საკითხებზე გვექნება პირველ ეტაპზე დისკუსია და შემდეგ ჩავუყალიბდებით უკვე მომავალში რა დიდი მადლობა. ლიზი, რას გვეტყვი შენ და ეს არის ძალიან ჯიხაში ხმას ორგანიზაციის გახსნას ოფისის ძალიან ბევრი ხალხი დაესწრო ამას, ძალიან საინტერესო იყო. მეც ვნახე ვიდეო, სადაც საინტერესო საუბრები წარიმართა. ასევე გახსენეთ ზუგდიდში ოფისი, ისაუბრა კარლო მამის თაობაზე. იქნებ შენი ხედვა წარმოადგინო ამასთან დაკავშირებით, რა გეგმები გაქვთ კონკრეტულად სამეგრელოში და ზოგადად საქართველოში. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მე მთლიანად საქართველოზე ვისაუბრებ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველგან სადაც დადის ქრისტინა, მეც მიწევს სიარული და შესაბამისად მაქვს წარმოდგენა და ინფორმაცია აბსოლუტურად ყველა აქტივობებზე NLI-ის მასშტაბით. რაც არის ძალიან საინტერესო და რითიც არის NLI ზოგადად განსხვავებული, ეს არის რომ არის მთელი ქვეყნის მასშტაბით ახალგაზრდებთან მუშაობა და აღსანიშნავია და სასიხარულოა, რომ მათი მხრიდან არის ძალიან დიდი მომართვიანობა. მაგალითად, თუნდაც იმ რეგიონებში, სადაც ჯერჯერობით NLI არ ყოფილა, არის ძალიან დიდი თხოვნა, მოთხოვნა, ასე ვთქვათ, რომ იქნებ ჩვენთანაც გააკეთოთ, რადგანაც ახალგაზრდებს აქვთ უამრავი ჩანაფიქრის სურვილი და ჭირდებათ გარკვეული ტიპის პლატფორმა, სადაც გაერთიანდებიან იმ ხალხთან, ვისაც აქვს მსგავსი სურვილები, ანუ უკეთესი მომავლის მშენებლობის სურვილი და ფაქტი არის, რომ მარტო რაღაცის გაკეთება ძალიან ჭირს. და მაშინ, როდესაც ჯგუფია შექმნილი, ხო, ანუ გაცილებით მარტივდება რაღაცის დაგეგმვა, გადაწყვეტილების მიღება, აქტივობა და ასე შემდგომ. მინდა აღვნიშნო, რომ იმ ადგილებში, სადაც უკვე გავხსენით ოფისები, აქტიურად ჩაერთვნენ ახალგაზრდები და ძალიან საინტერესო პროექტები აქვთ, ანუ რამდენიმე მათგანზე უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ, როგორც იყო, თქვა საქველმოქმედო პროექტები, ასევე თქვათ სამოქალაქო აქტივიზმის მხრივ გარკვეული პროექტები. ასევე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი პროექტი ჯერ კიდევ არის დამუშავების პროცესში და თითქმის ყოველდღიურად ახალგაზრდები მოდიან ახალ-ახალი იდეებით, ეს გვინდა რომ გავაკეთოთ, როგორ თქვენ რას ფიქრობთ, როგორი იქნება, მხარდაჭერა თუ გვექნება ამაში და ანუ ფაქტობრივად ეს NLI არის იდეებით გადატვირთული. რაც შეეხება სამეგრელოს რეგიონს, რომელიც არის მართლაც გამორჩეული და გამორჩეულად აქტიური, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ამდენი მართალია, ვთქვათ, წყნეთის NLI-ის შემდგომ პირველი სამეგრელო გაკეთდა, მაგრამ აი ესეთი დიდი გამოხმაურება და ამდენი, ვთქვათ, ოფისი ჯერჯერობით არც ერთ რეგიონში არ გვაქვს. სამეგრელოს თითოეული ადგილი ყველა ქალაქი მოიცვა ახლა NLI-მ თუ როგორ არის ამ სამეგრელოში? თითქმის, ანუ ჯერჯერობით ყველა არა, მაგრამ უკვე 5 ოფისი გვაქვს სამეგრელოში, რაც ანუ ძალიან დიდი რაოდენობაა, ხო, ერთი რეგიონისთვის. მინდა ვთქვა, რომ ძალიან აქტიური ხალხი ცხოვრობს სამეგრელოში, რაც მისასალმებელია, იდეებით ახსავსე და ძალიან ნიჭიერი. ჩვენ ძალიან გვიხარია და კმაყოფილები ვართ ამ ყველაფრით. რა ხა გადავალ უშუალოდ სამოქალაქო მოძრაობა ხმას გახსნას, ოფისის გახსნაზე. ძალიან კარგი ხალხი იყო შეკრებილი აქ და განსხვავებული რითი არის, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს იყო არა მხოლოდ თქვათ ახალგაზრდების ერთიანობა, აქ იყო ყველა ასაკის ხალხი. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ეს ადამიანები, ჩვენ ვნახეთ იქ 17 და 18 წლის ბავშვებიც და ჩვენ ვნახეთ იქ თქვათ 60 წელს ზემოთ მასაკოვანი ადამიანებიც. რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანებს აქვთ საერთო იდეები, საერთო ფასეულობები და ისინი ერთად იბრძვიან უკეთესი მომავლისათვის. შემიძლია ვთქვა, რომ პირველად ვნახე ესე ვთქვათ სხვადასხვა ასაკის ადამიანებს
ადამიანების ერთმანეთთან დაკავშირებას და იდეის გარშემო გაერთიანებას. კი ბატონო. Christina, we know that you and your partner organization ხმა had a rally in Anaklia several days ago about shutting down summer camps and Anaklia port and Lazika project and etc. Please tell us more about this. Yes, absolutely. So first of all, we had the idea to do this. Actually, one of our students, Igor Narmania from Senaki, had the idea to organize this, and I supported it, of course. Because, why? Two reasons. First of all, I think that every generation of young people in Georgia deserves to have the same opportunities and even better opportunities than before. Yeah. So the fact that government would choose not to support a summer camp that has been around for a long time, that I know in Misha's time was very active and very beneficial, it's not really acceptable. And I even went so far as to say to my team after a group decision that we will support these camps, even if the founders of this particular Patriot camp wouldn't want to work with, let's say, an organization that's aligned with opposition as we are. Maybe they don't want it to become so political. Well, I think actually this camp should not be a political issue. No matter who is making it, it should be just for the next generation of Georgians to become active citizens. So even if it becomes made by us next summer, which I think might be the case, it shouldn't be considered to be just partisan necessarily. It should be about the big ideas, which is that Georgia is part of Western civilization, it is a strategic partner of the USA, and that each citizen of Georgia deserves to defend their own rights and the rights of others, right? So that's why I think no matter whether government is supporting this or whether our private organization is supporting it, it should happen because young people of Georgia deserve it. They deserve this kind of opportunity. What do you think was the main reason that Anaklia port was stopped? Why did it happen? Well, I can tell you, probably only Ivanishvili knows the main reason, but I can tell you from analysis what I think. What's your opinion? My opinion and opinion of probably most people who follow this issue in the USA is, look at timing. There is a visit of Georgian government officials to USA in June. Secretary Mike Pompeo, our Secretary of State, says to the Georgian government officials, including the Prime Minister, that Anaklia is our strategic priority in Georgia. It is the main priority for USA and Georgia cooperation for economic and strategic and security reasons, right? Now, 1 week later, Russian government official in foreign ministry, I believe, he said it is totally unacceptable for Georgia to have deep sea port, which Anaklia would be. Then, just a couple of weeks later, charges against Khazaradze and Japaridze were pursued, announced by Georgian government, this criminal conviction, I guess, or criminal investigation. And so this timing is not a coincidence, I think. And after that, of course, after so many extensions and so much time in limbo, this project has been canceled. And it's also not a coincidence that the American ambassador finally came to Georgia, I think, after all of this really disastrous and I think unexpected from American side, this stopping this project. Yeah. And the fact that now I think US is showing a renewed interest in Georgia and in making sure this strategic partner that we have in this very difficult and very important region of the world does not slip away totally under Russian control. I think you can see how active US Embassy played in this role in the negotiation process between opposition and government for the election reform. That is tied to, I think, ensuring that free and fair elections can happen here so that Georgia stays in line with its Western course, which majority of the population supports. Yeah. Okay. Lizzy, მე მაინტერესებს შენი შეხედულება ზოგადად ახალგაზრდულ მოძრაობებთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვნად მიგაჩნია ეს. მე ვახსენე, რომ 20 ივნისმა თითქოს საბოლოო დაარწმუნა ახალგაზრდობა, რომ ჩვენ გვაკლია ნამდვილად თავისუფლებას, ქვეყანაში არის თავისუფლების ნაკლებობა, ქვეყანა მიექანება, ასე ვთქვათ, რუსეთისკენ. შენთვის სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ახალგაზრდული სამოქალაქო საზოგადოების არსებობა და მათი ესე იგი საქართველოში გაძლიერება და ასე შემდეგ განვითარება.
დიდი მადლობა ლევან, ესეც საინტერესო კითხვისთვის. სხვათა შორის ამაზე მიფიქრია კითხვის გარეშეც აქამდეც, რადგანაც როცა მე ვსწავლობდი მაგალითად ბაკალავრიატზე პოლიტიკურ მეცნიერებაზე, მაშინ სულ მუდმივად ლექტორები პოლიტიკურ მეცნიერებს ვსწავლობდი. ძალიან სასიამოვნო. სულ მუდმივად გვეუბნებოდნენ, გვასწავლიდნენ ხოლმე, რომ საქართველოს დემოკრატიის თქვა სხვა პრობლემებთან ერთად, სირთულეებთან ერთად აქვს ძალიან სუსტი სამოქალაქო საზოგადოება. რისი გაძლიერებაც როგორ გითხრათ, ესე მოკიდე ხელი და გააძლიერე სამოქალაქო კი ბატონო შესაძლებელია, მაგრამ ძალიან დიდ დროსა და რესურსს მოითხოვს, მით უმეტეს თქვა ძალით გააღვიძო ამის სურვილი ხალხში რთულია, ხო? და 20 ივნისმა ფაქტობრივად მოიტანა ის, რომ ახალგაზრდებს თვითონ გაუჩნდათ პროტესტის შეგრძნება და თვითონ დაიწყეს უკვე მუშაობა საკუთარი უფლებების დაცვა, ინტერესების გარშემო გაერთიანება, სახელმწიფოს დაცვა. ანუ ეს არის ჩემთვის ძალიან როგორ გითხრათ, სიამაყის მომენტი არის, ან მართლა სიამაყით ვივსები, როდესაც ეს მახსენდება და ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი და მე მგონია, რომ ჯერთ რატო არის მნიშვნელოვანი ახალგაზრდები. მუდმივად ჩვენ ვსაუბრობთ, ხომ ძალიან ხშირად წინ გვხვდება, ასე ვთქვათ, საბჭოთა გამოცდილება, ხო? და ადამიანები, რომლებსაც უცხოვრიათ საბჭოთა კავშირის ქვეშ, მაგალითად, ჩემსა და ჩემს მშობლებს შორის არის ძალიან დიდი სხვაობა შეხედულებების თვალსაზრისით. მიუხედავად იმისა, რომ ისინიც ვთქვათ, ძალიან საღაზრზე არიან პროდასავლური აზროვნების და ასე შემდგომ, ძალიან ბევრ რაღაცებს ჩვენ განსხვავებულად უყურებთ. მიზეზი ძირითადი არის ის, რომ ისინი საბჭოთა კავშირის პერიოდში აღიზარდნენ და შეხედულებები იყო სრულიად განსხვავებული, მე არ მაქვს ეს გამოცდილება და მაქვს გაცილებით უფრო დასავლური ღირებულებები მათგან განსხვავებით. მე მგონია, რომ ეს ახალგაზრდები, რომლებსაც მართლაც არ აქვთ ეს საბჭოთა გამოცდილება, არიან მართლა თავისუფალი აზროვნების და გაცილებით უკეთესი ფასეულობების მატარებელი ახალგაზრდები, მგონია, რომ უკეთეს ქვეყანას ააშენებენ და ამიტომ მგონია ახალგაზრდული სამოქალაქო აქტივობების მსგავსი ჯგუფების არსებობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი დემოკრატიული განვითარებისთვის. კი ბატონო, კარლო, როგორ შენ ხელმძღვანელი NLA-ის ადგილობრივი ორგანიზაციის რამდენად მნიშვნელოვანი მიგაჩნია ადგილობრივი აქტივობა და ზოგადად ქვეყანაში აქტივობა ახალგაზრდების სამოქალაქო ორგანიზაციების. ახალგაზრდების ხალხს მან თქვა ახალგაზრდების განსხვავებულად რაღაც თითქოს სრულიად განსხვავებული რაღაც იდეების და იდეალისტები არიან ჩვენი ახალგაზრდები დღევანდელი ბევრად უფრო მეტად ვიდრე ეს იყო წინასწარ არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი მიღწევები ჰქონდათ ჩვენს წინათაობებს ვაგის წინათაობებს ანუ დამოუკიდებლობა ძირითადად მათ მოპოვებული ამ ქვეყანაში და პირველ რიგში ამან ჩაუყარა საფუძველი რომ დღეს ესეთი განსხვავებული მოცემულობა გვაქვს ახალგაზრდები რომლებიც სრულიად თავისუფალი არიან როგორც ლიზი მაგნიშ და ამ საბჭოთა რაღაც მენტალობისგან და ნამდვილად შეესწრებთ აი ერთადერთი რაც შეგვჭირდება დღეს ალბათ არის ის რომ შეიცვალოს დამოკიდებულება ზოგადად პოლიტიკოსების და ხალხის მიმართ. ანუ ის ზღვარი, რომელიც არსებობს მათ შორის, ეს ზღვარი არ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში ისეთი დონის და ისეთი ზღვარი, რომელიც დღეს გვაქვს უბრალოდ. ანუ მეტი სიახლოვე და ანუ ადამიანმა უნდა პირველ რიგში დაიჯეროს შეუულებრივ მოქალაქემ, რომ რეალურად პროცესები არის მის ხელში და არა ერთი და ორი სუბიექტის ხელში, რომელიც რაღაც თითქოს რაღაც მართველი და რაღაც ლიდერი და ლიდერი პირველ რიგში ჩემი აზრით არის ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც შეუძლია თავისი გარემო შეცვალოს, თავისი ირგვლივ და შესაბამისად შეცვალოს ესრულებები ასახოს რაღაც უფრო დიდ მასშტაბებზე შემდეგ და ყველა მე დარწმუნებული ვარ ზუგდიდშიც მე ვისწობ ეს ახალგაზრდა პირადად შეხება მაქვს ხოლმე ახალგაზრდებთან შეხვედრები ისედაც პირად საუბრებშიც ძალიან ისეთი თავისუფლად მოაზროვნე და ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები არიან და ნამდვილად დიდ ისეთ პოტენციალს ქმნიან რომ ეს ქვეყანა რეალურად ანუ ის ქვეყნისთვის რეალურად პრობლემა არ არის ის რომ დაუშვათ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ყავს ნუ ესეც არის რა თქმა უნდა მაგრამ ცუდი ხელისუფლება კარგი ხელისუფლება მე ასე არ დავყოფდი რა უბრალოდ არსებობს დამოკიდებულება ხალხის მიმართ რომელიც აქამდე ყოველ შემთხვევაში ეს არ წამოწეულა და თქვენ სწორად აღნიშნეთ რომ 20 ივნის ეს წინაპლანზე წამოიძია რომ ახალგაზრდებს მოусმინეს იმ თავისუფალ რაღაც სულის ქართული სულის რაღაც თავისუფალი ქართული სულის ამოძახილს რომელიც აუცილებლად ყველამ უნდა გაითვალისწინოს და ყველა შემდგომ ხელისუფლებას ვინც უნდა იყოს ის არ აქვს მნიშვნელობა მოუწევს ქვეყანა მართოს არა ისე როგორც მას მიაჩნია არამედ ისე როგორც ხალხი მოითხოვს Christina, we are speaking about civil society. How do you think how is important to be the strong civil society in our country?
Well, to understand that individuals make up society. So, a lot of times I see, not only in Georgia, but especially in Georgia, that a lot of people wait around for others to solve their problems. And they think of civil society or society in general as something that happens outside of them and something they kind of have to conform to, but not something that they can shape or make a difference in. And I think young generation of Georgia does see things a bit differently. This is, I think, a big credit to third president. This is Misha's generation. I like to call it people who kind of have this more individualistic approach and understand they're in control of their own destiny. And I meet a lot of such people through NLI and in our friend organizations. So to be very simple, how people can make a difference as civil society, whether in an organization or not, find the problems in your communities, ask people what the problems are, or keep an eye out, look for yourself, understand what they are, and what problems the government can solve versus individuals. So let's say, I would say most problems can be solved by individuals. Let's say there's no trash cans on the beach in Poti, and there's trash everywhere. Well, people can clean that up. Anyone can. Our youth volunteers are planning things like this. And then write to the city hall and ask for trash cans. If they refuse, I mean, shame on them, but I think at least individuals can try. So that's the point of civil society. It's not about being in a specific organization, and it's not about being a specific type of person, but it's about being an active citizen and holding government accountable and doing what you can for your country, too. Yeah. So you know that nowadays coronavirus hits the world, and I'm interested, is it possible to be changed your NGO's plans according to this critical situation? Yeah, absolutely. So I could say we have gotten some criticism, especially from pro-government side, that we continued certain activities despite this coronavirus, as if we're not taking it seriously enough. But the fact is we have canceled a camp that we were going to hold in Tel Aviv, for example, because gatherings of over 50 people, especially overnight in hotels, can be dangerous for this. We keep our gatherings very small these days. And we will continue like that for the foreseeable future until this situation subsides. More than that, we are changing the character of our activities to move more on the charity side, because we think a lot of people need help in this situation. Not only people who are sick and in quarantines, but people who cannot afford basic things to keep them healthy, like masks, hand sanitizer, cleaning supplies, and this kind of things, because those prices have gone up very much in Georgia due to the high demand. So we actually have a new project in partnership with Saakashvili Presidential Library that's starting very soon. Actually, you're the first person I'm telling about this. It starts this week. We will be giving out... exclusive? Yes, you have exclusive. We'll be giving out free masks and hand sanitizer as well, probably, but definitely. გამომრჩა სხვათა შორის თავიდან თქვენთვის მეკითხა ბანაკების გაუქმებასთან დაკავშირებით, რამდენად ცუდი ფაქტია ეს, როგორ აფასებთ თქვენ ამას. ჩვენ გვახსოვს, რომ ამ ბანაკებს ერქვა პატრიოტთა ბანაკები. და შემდგომ, როცა ხელისუფლება შეიცვალა, დაარქვეს მომავლის ბანაკები, საკმაოდ უცნაურად, ძალიან კარგი სახელი იყო პატრიოტთა ბანაკი, რატომაც არა. შეიძლება უფრო სეგმენტების წავიდეთ, რომ რატომაც შეიცვალა ეს და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ რამდენად ცუდი ფაქტია ეს, რომ შეიძლება პატრიოტთა და მომავლის ბანაკები გაუქმდეს. ესე იგი, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ მე თვითონ ვიყავი მონაწილე პატრიოტთა ბანაკების, ანუ მაშინ ცოტა პატარა ვიყავი და შესაბამისად ასაკობრივად მიწევდა. კი, და ეს იყო მართლა საოცარი პროექტი. ანუ ჯერ მარტო ის, რომ თქვათ პირდაპირ შევხედოთ პირველ რიგში ფინანსურ მდგომარეობას ჩვენი ახალგაზრდობის, ხო? ფაქტი არის, რომ ძალიან ბევრ ადამიანს არ აქვს საშუალება, რომ დაისვენოს მით უმეტეს სხვადასხვა ადგილას. პირველ რიგში ეს, რომ სახელმწიფო აძლევს ამ ახალგაზრდა ადამიანებს დასვენების, ერთმანეთის გაცნობის, გარკვეული განვითარების, გარკვეული უნარების გამომუშავების საშუალებას. ეს ხომ ძალიან დიდი რამეა ჩვენი ზოგადად ახალგაზრდების აღზრდისთვის და სამოქალაქო თვითშეგნების განვითარებისთვის, ხო? ეს ერთი. მეორეს მხრივ, რომ რაღაცა რაც კეთდებოდა, პროექტი ჩამოყალიბებული ინფრასტრუქტურა გამართული და ამას უბრალოდ კლავ
ხო? ანუ აბსოლუტურად არ გაინტერესებს და არ გადარდებს იმ ახალგაზრდების ბედი, თქვათ, ან რამხელა შეიძლება და ყოფილიყო მომგებიანობა ამ ახალგაზრდებისთვის და რამ არაფერს არ აძლევს. ჩვენს უცხოელები ჩამოდიოდნენ. მათ შორის კი ბატონო, ინტერნაციონალური ბანაკები იყო რეალურად. ძალიან დიდი შესაძლებლობების შემქმნელი, მით უმეტეს ესეთი ქვეყნისთვის, ანუ ჩვენ რო ვიყოთ, თქვათ, ეკონომიკურად უფრო ძლიერი ქვეყანა, სადაც ნებისმიერი შესაძლებლობა და ნებისმიერი სურვილი ადვილად და საკმაყოფილებელი ახალგაზრდებისთვის შეიძლება ნაკლებად მნიშვნელოვანი ყოფილიყო, თუმცა მაინც არ არის ასე, რადგანაც აქ სხვადასხვა თუნდაც ქვეყნის შიგნით სხვადასხვა რეგიონებიდან ხვდებოდნენ ერთმანეთს ახალგაზრდები, უზიარებდნენ აზრებს, ნუ პრობლემებზე სავარაუდოდ ნაკლებად იყო, იმიტომ რომ ძალიან ისეთი პოზიტიური განწყობას უფევს და თუნდაც თუ კი მათ აქვთ და დიდი ალბათობით აქვთ პრობლემებიც ავსე ცხოვრება, ქონდათ გარკვეული, ვთქვათ, 10 დღე, სადაც შეეძლოთ ამის დავიწყება და რაღაც თუნდაც განმუხურის ბანაკზე რომ ვისაუბროთ, ზღვაზე დროის გატარების საშუალება, ხო? მე მგონია, რომ სახელმწიფომ რადაც არ უნდა უჯდებოდეს ეს, უნდა შეინარჩუნოს. სხვადასხვა სიმბოლური დატვირთვაც ჰქონდა აქვს მაგ ბანაკს, გახსოვთ 2008 წელს დაიწვა იქ დაწვეს რუსებმა ეს ბანაკი და ამის გაუქმება იქ ძალიან მძიმე ფაქტი იქნება. კარლო, ვიცი რომ შენ ერთ-ერთი მონაწილე იყავი საზაფხულო ბანაკების, რამდენად ცუდი ფაქტია შენთვის ამ ბანაკების გაუქმების პერსპექტივა? ხო, ეს საკმაოდ შორეულ წარსულში იყო და ახლობით ერთი 12-13 წლის დაახლოებით. მე როგორც ვიცი და მე არა ვარ სხვა მე არ ვიყავი ამ ბანაკში, არა ვარ ნამყოფი სწორედ, მაგრამ კარგი რაღაცა პროექტები იყო, პატრიოტულ თემებზე მიმდინარეობდა სხვადასხვა აქტივობები. პირველ რიგში ამას ეწოდა პატრიოტთა ბანაკი იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ იქ იყო ჩვეულებრივი რაღაც საველე პირობები კაროებში ცხოვრობდით და რაღაც ყოველდღიურად ხდებოდა როგორ ახლა დილით ადრე გავიღვიძებდით და ვდგებოდით ყველგან საქართველოს იმს ერთად რამდენიმე ნუ მე მაშინ სკოლის მოსწავლე ვიყავი და აი ეს ყველაფერი ნამდვილად იყო მიმართული იმისკენ რომ პირველ რიგში რაღაც პატრიოტული სულისკვეთება ამაღლებული იყო ხალხში ხო სწორად აღმოჩნდა ეს ნიშანდობლივი ფაქტი რადგანაც ჯერ გადაერქვა სახელი და შემდგომ საერთოდ გაუქმება არის რაღაც კავშირი ამ არც ისე რთულად ხო არ ჯერდება ამას რამე აღმოჩენის და რაღაც ჩაძიებები რომ მივხვდე რეალურად რას ემსახურება ეს ყველაფერი. შესაბამისად ჩვენმა ორგანიზაციამ 2 დღის წინ ზუსტად ამ მიზეზით გავაპროტესტეთ. თითქოს ეს იყო რაღაც ჩვეულებრივი ფაქტი, რა მოხდა მე რაღაც ბანაკი დაიხურა, მაგრამ საკმაოდ ადვილად მისახვედრია ის ფაქტი თუ რა ინტერესები დგას ამის მიღმა. კი ბატონო. And finally, what's your opinion about agreement among opposition and the government? I mean, agreement about electoral amendments. Are you satisfied about this agreement? Well, I think it's a big step forward, but I don't think anyone can be truly satisfied with this kind of compromise. The reason is because of the uncertain status of political prisoners. We know that there are political prisoners in Georgia, yes. At least in my opinion and many people in international community's opinion as well. There are, and they ought to be released, particularly because they're active in opposition. And so for a free, fair election to happen and for a campaign to happen properly, those political prisoners should be pardoned, released. This is something that I hope will be resolved. I hope government will take the steps needed to resolve this properly before actually campaign can start. And I would also say, though, the fact that there is any agreement at all announced about changing the electoral system, when the ruling party, when Kaladze had said, when Ivanishvili had said, we are not changing it in 2020, we're waiting till next election in 2024, but they end up changing it this year, it shows that they are not all powerful. Yeah. Yes, they have power in politics right now, but still they were able, I mean, they were kind of pressured enough to negotiate. They had to negotiate, they had to come to the table, and they had to compromise. Personally, I think a lot of this is due to international community's role, particularly US and US Embassy, which played a big role in this negotiations, as well as EU. But no matter why it happened, I think it shows something very important to Georgian people, which is that in the end of the day, nobody is all powerful. Everybody has to respond. No matter how hard they try to escape responsibility and accountability, they have to respond to people at some point. And people have demanded this proportional representation for a long time, so I'm glad we're moving closer to that direction. But I do think
releasing political prisoners should be the main priority right now. Okay. Thank you. Lizi, ჩვენ ვიცით, რომ შენ საკმაოდ აქტიურად აქტიურობ რეგიონებში, მთელი ქვეყნის მასშტაბით, სამოქალაქო აქტივობის გაძლიერების კუთხით, ახალგაზრდების ჩართულობის კუთხით, რა რჩევას მისცემდი ახალგაზრდებს და როგორ ფიქრობ, რა გზით უნდა იარონ, რათა სამოქალაქო საზოგადოება ახალგაზრდები კიდევ უფრო დაიჭვირთოს და გაძლიერდეს. ძალიან დიდი მადლობა ლევან. მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდაა და ძალიან აქტიურობენ და როგორც უკვე აღვნიშნე, იდეებით არიან დატვირთულები, მაგრამ მგონია, რომ კიდევ უფრო ბევრი ახალგაზრდა არის, ვისაც ჯერ არ მოუძებნია ზუსტად ის ორგანიზაცია, სადაც ისინი შეიძლება ჩაერთნონ აქტივობებში. ჩემი რჩევა მათდამი იქნებოდა, რომ მეტად მიადევნონ თვალყური, ანუ რეალურად გვაქვს ბევრი სხვადასხვა სამოქალაქო აქტივიზმის ორგანიზაცია, სადაც მათ მარტივად შეუძლიათ იპოვნონ თავიანთი ადგილი. და რაც მნიშვნელოვანია და აღსანიშნავია, რომ ეს ადამიანები, ანუ მარტო გვაქვს ნაკლები ძალა და ჯგუფში ვართ უფრო ძლიერები, როცა გარშემო ვიკრებთ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენნაირად ფიქრობენ. მე მინდა ვთხოვო მათ, რომ თუ აქვთ დრო და ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდებს აქვთ ხოლმე დრო. თუ აქვთ სურვილი, რომ შექმნან უკეთესი ქვეყანა და თუნდაც დიდ ჯგუფს თუ არა ერთ ადამიანს მაინც დაეხმარონ თავიანთი თავის გარდა, აუცილებლად მოძებნონ ისეთი პლატფორმა, რომელიც იზიარებს მათ აზრს და მათ იდეებს, გაერთიანდნენ მათთან ერთად და ყველამ ერთად და თითო აგური დავდოთ რეალურად ჩვენი ქვეყნის მშენებლობაში. კარლო, შენ როგორც ადგილობრივი ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რას ურჩევდი ახალგაზრდებს და რა არის ასე თქვა თავარი მესიჯი შენი მხრიდან ახალგაზრდებისთვის? გასაგებია, თავარი მესიჯი ალბათ იქნებოდა ის, რომ ნუ ასეთ გამოთქვა არსებობს, თუ რამე კიდე გამოვიდეს კარგად, გააკეთეს საკუთარი ხელით. მგონია, რომ ახალგაზრდები ყველაზე კარგად შეძლებენ სუსტად ჩაუთვლილი ბიზნესების გამომდინარე, რაზეც წეგან ვისაუბრეთ. მათი თავისუფლების ხარისხი გაცილებით მეტია, მათი შესაძლებლობა კიდევ ფიზიკური ბევრად მეტია და შესაბამისად იმედიც მათზე ძალიან დიდია და მე მჯერა რომ აი ზუსტად ახალგაზრდების ხარჯზე არის ერთადერთი განვითარების საშუალება, ახალგაზრდები არიან ერთადერთი განვითარების საშუალება ამ ქვეყნისთვის. კი ბატონო. Argita, was machine. Thank you for visiting. Thank you very much again. Show. We are always happy to see you here. დიდი მადლობა გაცემაში თუმრობისთვის. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს.